მართალია, პირველ რიგში ალბათ უნდა განმარტოთ, რა ნიშნავს გენდერულად მგრძნობიარე ოჯახის მხარდაჭერი პოლიტიკა. Ეს არის ისეთი პოლიტიკა, როდესაც ქალს და კაცს თანაბრად ეძლევა შესაძლებლობა ჩაერთოს ეკონომიკურ საქმიანობაში, მაგრამ ამავდროულად შეძლოს სამუშაოს და საოჯახო ვალდებულებების ერთმანეთთან შეთავსება და დაბალანსება. Შესაბამისად, ეს ძალიან კომპლექსური საკითხია და მოიცავს ისეთ სხვადასხვა მიმართულებას, როგორიც არის დეკრეტული შვებულება, მამობის შვებულება, მშობლის შვებულება, ასევე არ უნდა დაგვავიწყდეს ბავშვის მოვლის ხარისხიანი და ხელმისაწვდომი სერვისების არსებობას და შეთავაზებას მოსახლეობისთვის, ასევე საოჯახო მოვალეობების თანაბრად გადანაწილებას და სხვა მრავალ კომპონენტს, რომელიც შეიძლება გავაერთიანოთ ოჯახებისადმი მხარდაჭერ პოლიტიკაში. თქვენი კითხეთ, რატომ არის ეს მნიშვნელოვანი და საჭირო და ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ სამ ჭრილში განვიხილო რეალურად ეს საკითხი. პირველ რიგში უფლებრივ ჭრილს უნდა შევეხოთ და ეს ნიშნავს, რომ დიახაც ქალებს უნდა მიეცეთ თანაბარი შესაძლებლობა მიიღონ გადაწყვეტილებები, იმუშაონ და ასევე გააჩინონ შვილები იმდენი რამდენიც სურთ და მაშინ როდესაც სურთ. მეორე საკითხი, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი, არის დემოგრაფიულ ჭრილში ამ საკითხის განშლა, ასე ვთქვათ. იმ ფონზე, როდესაც სხვა ქვეყნების შესაბამისად, სხვა ევროპული ქვეყნების შესაბამისად მიგრაცია არის მზარდი, შობადობის კოეფიციენტი რეალურად იკლებს. თუ კი ჩვენ არ მივცემთ საშუალებას მიიღოს საკუთარი გადაწყვეტილება, შესაბამისად შობადობა უფრო იკლება და იკლებს და ეჭვის ქვეშ დგება ზოგადად ეკონომიკური პერსპექტივები ქვეყნის. და ამას უკვე მივყავართ მესამე საკითხამდე, რაც არის სწორედ ეკონომიკური დოლარის დაგროვება ქვეყანაში. თუ კი არ ჩაერთვება ეკონომიკურ საქმიანობაში ქალების ის დიდი პროცენტი, რომელიც შრომის უნარიანები არიან, და თუ ჩვენ დავკარგავთ ამ შრომის ძალას რეალურად, შესაბამისად ეს გულისხმობს ნაკლებ შემოსავალს როგორც ოჯახისთვის და ნაკლებ შემოსავალს გრძელვადიან პერსპექტივაში ასევე სახელმწიფოსთვის. აი ეს არის სამი მნიშვნელოვანი საკითხი, რატომაც არის საჭირო ინვესტირება ოჯახების მხარდაჭერ პოლიტიკაში. მაიამ იმისთვის, რომ ეს პოლიტიკა დაინერგოს, ამისთვის უფრო მეტად თქვათ საკანონმდებლო დონეზე რაღაც კანონების შეცვლა და მაგალითად შრომის კოდექსში რაღაცა კანონები ახალი მუხლების დამატება საჭირო, თუ უფრო მეტი დატვირთვა უნდა იყოს სოციალურ პასუხისმგებლობაზე და მათ შორის ბიზნესის სოციალურ პასუხისმგებლობაზე, ვინაიდან უმეტესწილად საქართველოში მოქალაქეები კერძო ბიზნესებში არიან დასაქმებულები. დიახ, იცით რა, ორივე მხრივ არის მუშაობა აუცილებლად საჭირო. პირველ რიგში მოდით ვთქვათ, რომ კანონმდებლობა ახალხანს შეიცვალა და მიუხედავად იმისა, რომ ეს არ არის ვთქვათ იდეალური ვარიანტი იმისა, რაც როგორიც უნდა იყოს ოჯახებისადმი მხარდაჭერი პოლიტიკა, აი მაგალითად იმიტომ, რომ არ არსებობს მიზანმიმართული მამობის შვებულება მაგალითად, თუმცა ის ვერსია, რომელიც დღეს არსებობს, აძლევს საშუალებას კერძო სექტორს, აძლევს საშუალებას დასაქმებულს, რომ ისარგებლოს შვებულებით ბავშვის მოვლის გამო. შესაბამისად, კანონის კუთხით მუშაობა მნიშვნელოვანია და დასახვეწი არის და ეტაპობრივად მიმდინარეობს. გაეროს მოსახლეობის ფონდი მუშაობს სახელმწიფოსთან, შესაბამის სამინისტროებთან იმისთვის, რომ მოხდეს პოლიტიკის შემუშავება და კიდევ უფრო დახვეწა. მაგრამ თქვენ აბსოლუტურად სწორად აღნიშნეთ. ერთი მხარე არის კანონმდებლობა, პოლიტიკა, მაგრამ აღსრულების თვალსაზრისით აქ უკვე უაღრესად დიდი წილი და მნიშვნელობა ეკისრება როგორც კერძო სექტორს, ზოგადად მოდი ვთქვათ დასაქმებლებს, ხო? იმისთვის, რომ შექმნან გარემო, რომ დასაქმებულმა ისარგებლოს აღნიშნული შვებულები და მესამე საკითხსაც გამოვიყოფ თქვენის დებატში, ეს არის თავად დასაქმებულებთან მუშაობა. მოგეხსენებათ ეს სტერეოტიპები, რომლებიც ჯერ კიდევ არსებობს საზოგადოებაში, განსაკუთრებით როდესაც საუბრობთ დეკრეტულსა და მშობლის შვებულებასთან მიმართებაში. შესაბამისად, დასაქმებულებთანაც საჭიროა ცნობიერების ამაღლებაზე მუშაობა და საუბარი იმისთვის, რომ არსებული უფლება, რომელიც მათ კანონმდებლობით გააჩნიათ, რეალურად ისარგებლონ აღნიშნული უფლება. თქვენ იმყოფებით კონფერენციაზე, ძალიან მოკლედ რომ მიპასუხოთ, ვინაიდან ჩვენი დრო იწურება, კონფერენციაზე იმყოფებით, სადაც სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები არიან, საქართველოს ეკონომიკურად მაინც განვითარებადი ქვეყანა და შესაბამისად ბიზნესიც ჩვენს ქვეყანაში არის სხვა ქვეყნებზე, განვითარებულ ქვეყნებზე მეტად, ასე ვთქვათ, გაჭირვებული, რის გამოც მაგალითად შრომის კოდექსში დანერგილი ცვლილებები, რომელიც დაინერგა ცოტა ხნის წინ, ჯერ ისევ ვერ მოხდა მათი იმპლემენტაცია სათანადოდ. ამ ფონზე როგორ გესახებათ, რამდენად რეალისტურად გესახებათ, რომ ოჯახის მხარდაჭერი პოლიტიკა შეიძლება აქტუალური იყოს და ვთქვათ დაინერგოს საქართველოში მარტივად?
იცით, მე ვიტყვი რომ აუცილებლად დაინერგება, იმიტომ რომ ეს არის სარგებლის მომტანი თავად კერძო სექტორისთვის და თავად ბიზნესისთვის. დღევანდელ კონფერენციაზე სწორედ ამ თემაზე არის საუბარი, თუ რა შედეგი, რა სარგებელი შეიძლება მოუტანოს კერძო სექტორს და რატომ უნდა გააკეთოს კერძო სექტორმა ინვესტირება აღნიშნულ პოლიტიკაში, რადგანაც ეს ერთის მხრივ კიდევ უფრო ზრდის თანამშრომლების ლოიალობას, ზრდის მათ პროდუქტიულობას, რაც რა თქმა უნდა გადაითარგმნება თავად კომპანიის მოგებაში და კომპანიისთვის სარგებლის მომტანი არის. დღევანდელ კონფერენციაზე ერთმანეთს ესაუბრება სახელმწიფო წარმომადგენლების, როგორც საკანონმდებლო შტოს წარმომადგენლები, ასევე აღმასრულებელი შტოს წარმომადგენლები და ასევე კერძო სექტორის წარმომადგენლები. ისინი ცდილობენ სწორედ მოიძებნონ ის კონსენსუსი, სადაც შეიძლება თანამშრომლობა და თუ როგორ შეიძლება მსგავსი პოლიტიკის კიდევ უფრო მეტი ხელშეწყობა და შესაბამისად რაც უფრო ესეთი სარგებლის მომტანი იქნება როგორც სახელმწიფოსთვის, ასევე კერძო სექტორისთვის და ბუნებრივია ინდივიდებისთვის.